საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 6 მაისს წმინდა დიდმოწამე გიორგის მოიხსენიებს. დღეს წმინდანის აღსრულების დღეა. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო საღვთო ლიტურგია აღევლინა. სადღესასწაულო წირვა საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში აღავლინა. თანამსახურებდნენ თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპისკოპოსი მიქაელი, ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი მიქაელ ფოფხაძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა შიომ მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. მღვდელმთავარმა დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ქრისტე აღდგა. ყოვლადო სამღვდელოესო მეუფეო, პატიოსანო მამებო, დედებო, ძმებო და დებო, გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს. წელს ეს დღე დაემთხვა ასევე ზატიკის განზოგების დღესასწაულს. განზოგება ნიშნავს ნახევარს, უფრო სწორედ განახევრებას. ეს არის აღდგომიდან სულთმოფენობამდე 50 დღიანი სადღესასწაულო პერიოდის ზუსტად შუა მონაკვეთი. და ეს დღე განსაკუთრებით აღინიშნებოდა ყოველთვის ეკლესიაში. ამ დღისთვის საგალობლებს და ლოცვებს წერდნენ ჯერ კიდევ წმინდა ანდრია კრიტელი, იოანე დამასკელი და სხვა ცნობილი მოღვაწეები და ჰიმნოგრაფები. და აი ამ დღესთან დაკავშირებით სახარებაში წაკითხული იყო უფალ იესო ქრისტეს საუბარი კარვობის დღესასწაულზე იერუსალიმის ტაძარში. ეს ვრცელი საუბარია და იქ ერთ ადგილას იგი ამბობს ასეთ სიტყვებს: თუ ვინმეს წყურია, მოვიდეს ჩემთან და შესვას. და ვისაც სწამს ჩემი, მისი წიაღიდან იდინებენ ცოცხალი წყლის მდინარეები. ესეთი საოცარი სიტყვებია. და აი საოცარი ის არის ასევე, რომ დაახლოებით მსგავსი სიტყვები სულიწმინდის მადლით წარმოსთქვა წინასწარმეტყველმა ისაიამ ქრისტეს განკაცებამდე 700 წლით ადრე. ის ამბობს ასეთ სიტყვებს, რომ ჰოი მწყურვალნო, ყველანი მიდით წყალთან, ვერცხლის უქონელნო, მიდით და უსასყიდლოდ იყიდეთ. და სხვაგან ამბობს იგივე წინასწარმეტყველი, რომ სიხარულით ამოხაპეთ წყალი სიცოცხლის წყაროდან. ნახეთ როგორ გავს ეს სიტყვები უფალ იესო ქრისტეს სიტყვებს. ესე იგი წინასწარმეტყველიც მოგვიწოდებს ჩვენ, რომ დავეწაფოთ ამ სიცოცხლის წყალს. ოღონდაც კი უარი არ ვთქვათ მასზე. და რა საოცარი სიტყვებია, თუკი 700 წლით ადრეც აუწყა ეს სიტყვები წინასწარმეტყველმა მსოფლიოს. ეს სიტყვები ჩვენც უნდა გვახსოვდეს და ჩავიბეჭდოთ ჩვენს გულში, რომ ვადიდოთ უფალი აი იმ სიტყვებით, რომლებიც წარმოთქმული იყო დღეს დღევანდელი დღესასწაულის ტროპარში. ჰოი ქრისტე ღმერთო, წყარო ჩვენისა ცხოვრებისაო, დიდება შენდა. ვის გულისხმობს უფალი იესო ქრისტე ამ სიტყვებში, როცა ამბობს, რომ ვისაც სწამს ჩემი, მისი წიაღიდან იდინებენ ცოცხალი წყლის მდინარეები? ვის გულისხმობს? გულისხმობს მორწმუნეებს, ვისაც მთელი გულით სწამს მისი და უყვარს იგი. ხოლო ცოცხალი წყალი რას ნიშნავს? ეს არის სულიწმინდის მადლი, რომელიც მოქმედებს ეკლესიაში. და ამ მადლს უფალი იძლევა, თუ ადამიანი ითხოვს ამას, მთელი გულით თუ ცხოვრობს ამისთვის და დიდი მოწიწებით უფრთხილდება მას, როცა მიიღებს ამ მადლს. და აი, როდესაც ადამიანი ამ მადლს მიიღებს უხვად, მაშინ მართლაც მოედინებიან მისი წიაღიდან სიცოცხლის წყლის მდინარეები. ეს მადლი არ იმალება, ფუჭი არ არის და არ იკარგება, ეს ჩანს აუცილებლად. ვლინდება ადამიანის ღვაწლში, მის საუბარში, მის მეტყველებაში, სიბრძნეში, სიყვარულში, ჭეშმარიტ სიტყვებში, მის გარეგნობაშიც, მის ყველა მოძრაობაში. რატომ? იმიტომ რომ ის გახდა აი ამ მადლის მატარებელი. ეს ჩანს. ეს დასტურდება ქრისტიანული ეკლესიის მთელი ისტორიის განმავლობაში. და ჩვენი ეკლესიის წმინდანების ღვაწლით, მათი სიტყვებით, მათი თხზულებებით ყველგან ჩანს ეს მადლი. და მათ შორის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულნი იყვნენ წმინდა მოწამეები. და მოწამეებს შორის კი განსაკუთრებულნი არიან დიდი მოწამეები. აი მათ შორის წმინდა დიდი მოწამე გიორგი არის ჩვენი საყვარელი წმინდანი, ჩვენი ქვეყნის და ეკლესიის მფარველი დიდი მოწამე გიორგი, შეგვეწიოს მისი ლოცვა და მადლი. და რატომ ეწოდება მას დიდი მოწამე? იმიტომ რომ მან დაითმინა ისეთი გონებისთვის წარმოუდგენელი ტანჯვა წამება და ისეთი დიდი მადლი მოიხვეჭა, რომ მისი წამებით, მისი ამ მადლით, მისი სასწაულებით შემდგომ, რომლებიც აღასრულა მან, უამრავი ადამიანი მოექცა ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე და მოვიდა უფალთან. ამიტომ ეწოდება მას დიდი მოწამე. თქვენ იცით, რომ ის იყო მეომარი, მხედარი, რომელმაც დაამარცხა ყველაზე საშინელი ძალა, ეშმაკის ძალა. და რა თქმა უნდა, მხოლოდ ადამიანური ძალებით იგი ამას ვერ იზავდა. აი სწორედ უფალმა აღჭურვა იგი სულიწმინდის ისეთი მადლით, რომელზეც საუბრობს უფალი ჩვენ იესო ქრისტე და რომელმაც შეაძლებინა წმინდა გიორგის აი ამ ბოროტების დამარცხება. და იგი გახდა სიმბოლო სამუდამოდ გამარჯვების, ბოროტებაზე სიმართლის და სიკეთის გამარჯვების და სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვების. კიდევ ერთხელ გილოცავთ, ძვირფასო ძმებო და დებო, გიორგობას. წმინდა გიორგიმ, დიდმოწამე გიორგიმ დაგლოცოთ. მისი ლოცვით უფალმა დაიფაროს, გააძლიეროს, გაამთლიანოს ჩვენი ქვეყანა, საქართველო, დაიფაროს ჩვენი ეკლესია და ყოველი თქვენგანი. თქვენ იცით, რომ მომდევნო კვირაში ჩვენ მოგვიწევს დიდი გაფართოებული საეკლესიო კრების ჩატარება, სადაც უნდა მოხდეს ახალი კათოლიკოს-პატრიარქის გამორჩევა და მე მინდა ვთხოვო ჩვენს სამღვდელოებას, ჩვენს სამონაზვნო დას, ყოველ თქვენგანს, ჩვენს ძვირფას მრევლს, რომ გავაძლიეროთ ლოცვები, რომ ეს დიდი მოვლენა ჩავატაროთ ღირსეულად, მშვიდობიანად, სიყვარულით, რომ ღვთის ნება გამოჩნდეს და ყოფილიყოს ჩვენი ეკლესიისთვის და ჩვენი ერისთვის სასარგებლო არჩევანი და გადაწყვეტილება და წმინდა გიორგის ვევედროთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, და შეგვეწიოს მისი მადლი. კიდევ ერთხელ წმინდა გიორგი შეგვეწიოს ყველას, წმინდა გიორგი შეეწიოს მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სულს და დაგლოცოს ყოველი ჩვენგანი. ამინ. ქრისტე აღდგა. გაიხარეთ. დღესასწაულის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები. თითოეული მათგანი წმინდა გიორგისადმი ქართველი ერის გამორჩეულ სიყვარულზე საუბრობდა. გვინდა ყველას მოგილოცოთ წმინდა გიორგის ხსენების დღე, გეწეოდეთ წმინდა გიორგი, მისი ლოცვა და მისი მადლი. მინდა გისურვოთ, რომ თქვენი ცხოვრების მანძილზე თითოეულ ნაბიჯზე ისეთი ძლიერები იყოთ, როგორიც თავად წმინდა გიორგი არის და ჩვენი მეუხი იყოს წმინდა გიორგი იმ გზაზე, რაც ქვია ღმერთის მსახურება და მოყვასის სიყვარული. გიორგობა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული დღესასწაული მართლმადიდებლური სამყაროსთვის, განსაკუთრებით კი ქართველი ერისათვის, რადგანაც წმინდა გიორგიმ საკუთარი სიცოცხლე გაწირა ქრისტეს სარწმუნოებისათვის და იგი გახდა ნათელი მაგალითი სიმტკიცის და ერთგულების. საუკუნეების განმავლობაში დღემდე მოყოლებული. ქართველი ერი განსაკუთრებულ მფარველობას გრძნობს წმინდა გიორგისგან და მრავალი დღესასწაული, მრავალი ტაძარი და მრავალი, ასე ვთქვათ, ტრადიციები უკავშირდება მის სახელს. ეს არის დღე, რომელიც გვახსენებს, რომ რწმენა მოითხოვს სიმტკიცეს, ურყევობას, ერთგულებას და თავგანწირვასაც კი, რადგანაც წმინდა გიორგიმ თავისი სიცოცხლით გვასწავლა, რომ ჭეშმარიტება ყოველთვის იმარჯვებს, მიუხედავად იმისა, თუ რამხელა განსაცდელები გველის ჩვენი ცხოვრების მანძილზე და შევთხოვოთ წმინდა გიორგის, რომ მშვიდობა იყოს ჩვენ საქართველოში და შეგვეწვიოს ლოცვით. გიორგობას გილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს უცხოეთში მყოფ ჩვენ თანამემამულედ. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია ჩვენი ერისთვის. რამეთუ წმინდა გიორგის მფარველობა და მეოხება, მისი ხილული სასწაულები უამრავია ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. დღეს განსაკუთრებით ავედრებს მისი უწმინდესობა და უნეტარესობა წმინდა გიორგის ჩვენს ერს. ვსასვევთ ჩვენი პატრიარქის ლოცვას. დიდება და მადლობა ღმერთს დღეს ამ დიდებულ და საოცარ ტაძარში დავესწარით წირვა-ლოცვას და სწორედ ამ ტაძარში 9 წლის წინ ჩვენმა კათოლიკოს პატრიარქმა დაასახელა მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო და ვსასვევთ მისი უწმინდესობის ლოცვას, წმინდა გიორგის მეოხებას და მფარველობას. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. დღეს საქართველო დღესასწაულობს წმინდა გიორგის თავისკვეთის დღესასწაულს. როგორც წინათ წმინდა გიორგი არის ერთგულების, თავდადების სიმბოლო, რომელმაც თავი დაუდო ყველაფერს დიდ სიყვარულს ქრისტესათვის და მოგვსცა მაგალითი, რომ ქართველებმა როგორ უნდა ვიცხოვროთ ერთგულებით, თავდადებით ქრისტესთვის. ჩვენთვის ეს არის განსაკუთრებული დიდი წმინდანი, საყვარელი წმინდანი არის წმინდა გიორგი ქართველების მფარველი ჩვენი დედა ეკლესიისა საქართველოსი. ამდენი სალოცავებია მის სახელზე. მინდა მისი ლოცვა შეეწვიოს ჩვენს მიტროპოლიტს მოსაყდრეს შიოს და მისი მფარველი იყოს და მთელი საქართველოსი. გიორგობას ულოცავ სრულიად საქართველოს. უწმინდესმა იცოდა ხოლმე ჩვენმა ძვირპასმა პატრიარქმა, რომ ჩვენი საქართველო აქ ჩაბარებულიო და წმინდა სინოდის წევრიაო. წმინდა გიორგი ბევრჯერ ხილულადაც დაეხმარა საქართველოს გზასაყარზე, როდესაც წყდებოდა ქართველი ერის ბედი, დიდგორი რო ავიღოთ მარტო და მე მგონი სოფელი არ არის დარჩენილი, სადაც წმინდა გიორგის სახელზე ტაძარი და ეკლესია არ იყოს აგებული. ეს ჩვენი დიდი მეოხეა, ჩვენი დიდი მფარველია და განსაკუთრებით კიდე მტერთან ბრძოლაში, ხილულ თუ უხილავ მტერთან ბრძოლაში. მე ასე ვიტყოდი, წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის სიტყვებს პერიფრაზს მოვიყვან, რომ თუ ერთად დავდგებით და ღმერთისკენ ხელებს ავაპყრობთ, არათუ ეშმაკის ურიცხ მიმდევად, არამედ ეშმაკსაც იოლად დავამარცხებთ. ამაში შეგვეწევა უფალი, ამაში შეგვეწევა წმინდა გიორგი ზუსტად. მე მთელი გულით გილოცავთ ქართველ ერს ამ საოცარი წმინდანის დღეს, მისი მადლი გვფარავდეს, გადაგვარჩინოს, გადავრჩებოდეთ უფლის წყალობით, წმინდა გიორგის ლოცვით გადავრჩებოდეთ, გილოცავთ ამ დღეს, ბედნიერი დღეა ნამდვილად. გილოცავთ გიორგობას, ვულოცავ საქართველოს ამ დღეს, დღესასწაულად არის ქცეული ერთ-ერთი წმინდანის, რომელიც საქართველოს ძლიერების, საქართველოს განსაცდელისაგან დახსნის ჭეშმარიტ წმინდანად ითვლება. მშვიდობა საქართველოს, მშვიდობა დღევანდელ დღეს და ყველა გიორგის, რომელიც მისი სახელის მატარებელია, საქართველოს სადიდებლად ბევრი რამ გაეკეთებინოთ, გადაეტანოთ განსაცდელი, დაეძლიოთ და წინ წასულიყვნენ მუდამ. გილოცავთ ყველას, მართლაც განსაკუთრებული დღესასწაულია საქართველოსთვის, მთელი მსოფლიოსთვის, მთელი მართლმადიდებელი მსოფლიო, მაგრამ საქართველოს განსაკუთრებით და ვგრძნობთ, რომ რაღაცა ჩვენი პირადი დღესასწაულია ყველას, იმიტომ რომ მართლა ძალიან ახლობელი წმინდანია, ძალიან მნიშვნელოვანი და სხვანაირად საყვარელი ქართველი, ყველას გილოცავთ, ყველას დაესწარი და რაღაც მშვიდობა იყოს და კეთილდღეობა და საქართველოს გამთლიანება და გაძლიერება. წმინდა გიორგი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი წმინდანია, იმიტომ რომ ქართველ ერს განსაკუთრებულად უყვარს და ასეთ გამოთქმაც არის, რომ 65 ჯერ შეგეწიოს წმინდა გიორგიო და შესაბამისად ყოველთვის გვქონდა ამ წმინდანის იმედი და დღესაც მგონია, რომ საქართველოში ძალიან დიდი იმედი გვაქვს იმის, რომ ბოროტება ყოველთვის დამარცხდება, განიგმირება და სიკეთე ყოველთვის გაიმარჯვებს, როგორი. რთული პერიოდიც არ უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში და ამიტომ მინდა რომ თქვენს მაყურებელს მივულოცო გიორგობა, ვუსურო მხნეობა, ვუსურო რწმენაში გაძლიერება და შეგვეწიოს ყველას ერთად და ჩვენს ქვეყანას წმინდა გიორგი. მთელ საქართველოს მიულოცავ დღევანდელ დღეს, დღეს განსაკუთრებული დღე არის, დღე რომელიც ასოცირდება გამარჯვებასთან, ეს არის წმინდა გიორგის აღსრულების დღე, მოგეხსენებათ, ორჯერ აღინიშნება გიორგობა, 23 ნოემბერი არის წამების დღე და დღევანდელი დღე არის 6 მაისი აღსრულების დღე. ეს არის ზოგადად ქართულ იდენტობასთან ყველაზე ახლო, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის გამარჯვებასთან ასოცირებული და ვუსურვებ ჩემ საქართველოს თითოეულ თქვენთაგანს მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებას. ყველას ვულოცავ ამ დღესასწაულს გიორგობას, ყველას გილოცავთ მრავალს დაესწარით და ყველა ქართველს და ქრისტიანს შეეწიოს წმინდა გიორგის დღესასწაულის ძალა და მადლი. გილოცავთ სულ ყველას. ქრისტე აღსდგა პირველ რიგში მრავალს დაეწარით. წმინდა გიორგის დღესასწაულია დღეს და მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო წმინდა გიორგის დღესასწაული, წმინდა გიორგის მადლი გფარავდეთ და შეეწიოთ თქვენ ოჯახებს. ვულოცავ სრულიად საქართველოს წმინდა გიორგის ხსენების დღეს და წმინდა გიორგი იყოს ყველა ჩვენთაგანის შემწე. გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდია დღევანდელი დღის მნიშვნელობა მართლმადიდებელი ერისთვის. ვულოცავ სრულიად საქართველოს და მართლმადიდებელ ქრისტიანებს დღევანდელ გიორგობის დღეს. ტრადიციულად ყოველთვის ვხვდებით ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში და დღესაც არ დავარღვიეთ ტრადიცია და შევხვდით გიორგობის დღესასწაულს ქაშვეთში, სადაც წირვას ატარებდა მეუფე შიო. საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა დიდმოწამე გიორგის ხსენებას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს მართლმადიდებლურ ეკლესიებში მთელ მსოფლიოში ზეიმობენ. 23 ნოემბერი კი წმინდა გიორგის ბორბალზე გაკვრის დღეა, რომელსაც საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს. დღესასწაულს ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებულად ზეიმობენ ის ტაძრები, რომლებიც წმინდანის სახელობისაა.